თავისუფალი დემოკრატების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მოსახლეობასთან შეხვედრებს აგრძელებს. ამჯერად ირაკლი ჩიქოვანი ერევნის, სანქტ-პეტერბურგის, ტოლსტოის, ბუკიას და დგებუაძის ქუჩის მოსახლეობას შეხვდა. მაჟორიტარობის კანდიდატმა ადგილობრივებს პარტიის საარჩევნო პროგრამა და ძირითადი პრიორიტეტები გააცნო. ასევე ზუგდიდის განვითარების მისეულ ხედვაზეც ესაუბრა. ჩვენს ქალაქს განვითარება სჭირდება და ამისთვის აუცილებელია უკეთესი, გამოცდილი და ძლიერი მაჟორიტარი ჰყავდეს წარმომადგენლად საკანონმდებლო ორგანოში. მე შემიძლია ქალაქისთვის ბევრი სასიკეთო ძვრების განხორციელება, განაცხადა ირაკლი ჩიქოვანმა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ზუგდიდში ნამდვილად იქნება ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც უკეთესად შეძლებს, რომ ზუგდიდის ინტერესები დაიცვას, უკეთესად შეძლებს, რომ ზუგდიდში უკეთესი ცხოვრება იყოს და უკეთესი წარმომადგენლობა ქონდეს ჩვენს ქალაქს. პირველ რიგში მე მინდა დიდი მადლობა მოუხადო აბსოლუტურად ყველას, ვინც მოვიდა ამ შეხვედრაზე და არა მარტო ამ შეხვედრაზე, არამედ ძალიან ბევრ შეხვედრაზე მოდის და ამდენ სითბოს და ამდენ ენერგიას მაძლევს მეც და რა ვიცი, ყველანი მემზადებით გამარჯვებისთვის. კანდიდატმა მოსახლეობის შეკითხვებსაც უპასუხა. ირაკლი ჩიქოვანმა განაცხადა, რომ გამარჯვების შემთხვევაში ყველა იმ დაპირებას შეასრულებს, რაც პარტიის სამოქმედო გეგმაში წერია.